მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში გაგაცნობთ 10 საოცარ ფაქტს ადამიანის ორგანიზმის შესახებ. ნომერი 10. ადამიანი დღეში საშუალოდ 10 მილიონ სპერმატოზოიდს გამოიმუშავებს, რაც საკმარისია, რომ დედამიწისხელა პლანეტა 6 თვეში დაასახლოს ადამიანებით. ნომერი 9. თითოეულ თირკმელში მილიონამდე ფილტრია, რომლებიც წუთში ერთნახევარ ლიტრს სისხლს უფთავებენ და დღეღამის განმავლობაში ამავე რაოდენობის შარდს გამოყოფენ ორგანიზმიდან. ნომერი 2. სიცოცხლის განმავლობაში ადამიანი დაახლოებით 18 კილოგრამ კანს გამოიცვლის უჯრედების განახლების გზით. ნომერი 7. კუჩში არსებული მჟავა იმდენად ძლიერია, რომ თუთიის დადნობა შეუძლია. ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც აღნიშნული მჟავა კუჩს გარეთ არ გადის, ისაა, რომ კუჩის უჯრედები უფრო სწრაფად განახლდება, ვიდრე მჟავა მათ დადნობას მოასწრებს. ნომერი 6. ადამიანის სხეულის მიერ გამომუშავებული სითბო საკმარისია, რომ 30 წუთში 2 ლიტრი წყალი აადგოს. ნომერი 5. სიცოცხლის განმავლობაში ადამიანი საშუალოდ 50 ტონას საკვებსა და 50,000 ლიტრს სითხეს მოიხმარს. ნომერი 4. ადამიანის ფილტვებში 300 მილიონზე მეტი კაპილარია. ყველა მათგანი, რომ სიგრძეზე გავჭიმოთ, 2500 კილომეტრის სიგრძის ერთ დიდ კაპილარს მივიღებთ. ანუ მანძილს თბილისიდან რომამდე. ნომერი 3. ადამიანს არ შეუძლია საკუთარ თავს მოუღიდინოს. ადამიანის ტერფებში დაახლოებით 9.5 მილიონი საოფლე გლანდია, რომელთაც დღის განმავლობაში 9.5 ლიტრამდე ოფლის გამომუშავება შეუძლიათ. დაძინებისას ადამიანის საშუალოდ 1 სანტიმეტრით უფრო დაბალია ხოლმე, ვიდრე გაღვიძებისას იყო. ამის მიზეზი ისაა, რომ დღის განმავლობაში ძვლებს შორის არსებული ხტილები იპრესება. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ გიგსურთ სხვა მსგავსი ვიდეოების ყურება, გამოიწერეთ ჩვენი არხი და კომენტარებში მომდევნო ვიდეოს თემა შემოგთავაზეთ. დროებით.